მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ 2016 წელს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის მუშაობას შევაფასებთ. დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის მრჩეველი ნოდარ ბალახაშვილი. მოგესალმებით, ბატონო ნოდარ. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ გვსურდა, რომ ეს წელი სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ერთად რეგიონის მასშტაბითაც შეგოჯამებინა, თუმცა როგორც ყოველთვის, არც ამჯერად გუბერნიიდან რედაქციაში და უფრო ზუსტად სტუდიაში მობრძანება არავინ ისურვა. სამწუხაროდ იმის გამო, რომ წლის ბოლოა და სხვადასხვა საკითხებია შესაჯამებელი, ამის გამო ვერც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა შეძლეს გადაცემაში მონაწილეობის მიღება. ამიტომ 2016 წელს მხოლოდ მე და ბატონი ნოდარი შევაჯამებთ. თუმცა ბატონო ნოდარ, ვიდრე მე და თქვენ ვისაუბრებდეთ, მინდა მოვისმინოთ, როგორ აფასებენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები 2016 წელს, თუ როგორი იყო ეს წელი რეგიონისთვის. მოდით ვნახოთ მათი კომენტარები და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. არჩევნების პერიოდში მომიწია მუშაობა ეუთო სადამკვირვებლო მისიაში და ვიყავი ახალციხის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში მივლინებული და როდესაც დავდიოდი ამ სოფლებში, ძალიან მიხაროდა ის, რომ ინფრასტრუქტურა იყო მოწყობილი. აბსოლუტურად ყველა სოფელში, სადაც მივედი, ცენტრალური გზა იყო მიყვანილი და მე წლებია მახსოვს, რომ ამ სოფლებში გზა არ იყო და ინფრასტრუქტურა საერთოდ არ იყო მოწყობილი. საერთო ჯამში 7 წნარი კეთილი წელი იყო, განსაკუთრებით ვიტყვი იმას, რომ არჩევნები რომ ჩატარდა ისე უექსესო და მშვიდა, ძალიან მომეწონა ქალაქის განვითარების კუთხით რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯები გადადგმული. 2016 წელს გამოვარჩევდი მე ინფრასტრუქტურული პროექტებით. განსაკუთრებით მოხარული ვარ, რომ გაკეთდა საფარის გზა. მოგიხსენებათ, რომ რამდენიმე წელი ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ საუკუნეებიც კი არასდროს არ გაკეთებულა, გარდა იმისა, რომ იხრეშებოდა და გრეიდერი ასწორებდა და ძალიან კარგია, რომ ეს გზა გაკეთდა. ფიქრობ, რომ უფრო მეტი შეიძლება და გაკეთებულიყო რეგიონში, იმიტომ რომ ისეთი აქტიურობა და ისეთი აღშენებლობა ნამდვილად არ შეინიშნებოდა, გარდა იმისა, თუ არ აღნიშნავთ, რომ ქუჩების დაგება, როგორც ვალის წარმომადგენელი, ის მომენტი, რომ უკვე ტრადიციული სახე მიიღო, რომ ზაფხულის სეზონში დაუშვათ მოქალაქეებს წლის გარეშე ტოვებენ და ამაზე რეაგირება არავის არ აქვს, გარდა იმისა, რომ რაღაცა ტაშტებით წყალს ურიგებენ 21 საუკუნეში და პასუხსაც არავინ არ თხოვს კომპანიას. გამორჩეული იყო ეს წელი იმით, რომ რაღაც ლარის და დოლარის რაღაც პერიპეტიებიც, რომელიც დღემდე შეიძლება ითქვას დღემდე გრძელდება და გვაქვს რაღაცა მოლოდინები, რომ უნდა გამოსწორდეს მდგომარეობა, იმიტომ რომ თუ არ გამოსწორდა და უშუალოდ რაღაც სავალალო შედეგებს მივიღებთ და აქედან გამომდინარე გვაქვს რაღაც მოლოდინი და ცუდი იქნება, თუ ეს მოლოდინები არ გამართლდება და უშუალოდ ის რაც ადამიანებს უგადაც საზოგადოებას აქვს. როგორც მოვისმინეთ, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, როგორც დადებით, ასევე უარყოფით მოვლენებს ამახვილებენ ყურადღებას. ბუნებრივია, შეკითხვები გვაქვს ყოველფერთან დაკავშირებით, თუმცა მე თქვენთან მინდა დავიწყო საუბარი ასევე ზოგადი კითხვით. პირადად თქვენ როგორ აფასებთ 2016 წელს რეგიონის მასშტაბით, როგორი იყო ეს წელი? მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. მე შემიძლია 2016 წელი შევაფასო წარმატებულ წლად, რადგანაც რეგიონის მასშტაბით, მათ შორის ჩვენი მუნიციპალიტეტიც, საკმაოდ დიდი მასშტაბის ობიექტების განხორციელება მოხდა და საერთო ჯამში მე დადებითად შევაფასებ როგორც რეგიონისათვის, ასევე მუნიციპალიტეტისათვის. განსაკუთრებით ხომ არ გამოარჩევდით რეგიონში 2016 წელს იმ მოვლენას, რაც ძალიან დადებითი იყო? მოკლედ აღნიშნა კიდეც ერთ-ერთმა გამომსვლელმა, მაგალითად ჩვენი რეგიონი, მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის არ იყო, ეს იყო საფარის გზის კეთილმოწყობა. ეს ამაზე ყველა აკეთებდა, ამახვილებდა ყურადღებას ყველა რესპონდენტი. აკეთებს კომენტარს და ყველას მოწონს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მოუგარებელი პრობლემა იყო ისეთი ტურისტული ძეგლი, როგორიც არის საფარა და ისეთი პოტენციალი ტურისტებისთვის, როგორიც გზა აქვს საფარას, ხომ აუცილებლად საჭიროებდა შესაბამის
შესაბამის ინფრასტრუქტურას და მოხდა კიდეც შესაბამისი ძალისხმევით გზის კეთილმოწყობა. კი ბატონო, იმის გამო რომ თქვენ სწორედ ინფრასტრუქტურული სამსახურის წარმომადგენელი ბრძანდებით, უფრო კონკრეტულ შეკითხვებს დავსვათ ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ბუნებრივია, თუმცა გარდა კარგი და დადებითი მოვლენებისა, სამწუხაროდ ალბათ არ არსებობს არც ერთი წელი, როცა რეგიონისთვის რაღაცა ცუდი ფაქტი არ ხდება. ამ ხრივრითი რა გახსენდებათ თქვენ? ამ ხრივ ვერ გეტყვით რომ რამე ისეთი მოხდა, უბრალოდ ამ ხრივ გაზაფხულზე ქონდა ცოტა ისეთი სტიქიასთან დაკავშირებული და წყალდიდობა ჩვენ სახნავსათეს ნაგებს ემუქრება და ვერ შევძელით მთლიანად პრევენციის მიღება და დღესაც აი მომავალ გაზაფხულიც როგორ იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ არის. მე ვიტყოდი რომ ამ ხრივ გოგი ძალიან სამუშაო კიდევ და კიდევ აღნიშნა კიდეც ერთ-ერთმა გამომსვლელმა ვალის წყალმომარაგება გახდა აქილევსის ქუსლი. ვალის წყალმომარაგება დღის მდგომარეობით არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. საქმე იმაშია, რომ ვალის წყალმომარაგებას და კანალიზაციის ქსელის მომსახურებას აწარმოებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. ეს არ არის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში, ასე ვთქვათ, და კომპეტენცია ჩვენსაც სცილდება და ამიტომ ვერც ვერაფერი ვერ შევძელით, ასე ვთქვათ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი მრავალგზის წერილები შეხვედრებზე საკითხის დასმა 2000 აგერა ახლა მე ზუსტად ვიცი, რომ გამოცხადებულია ტენდერი ვალის წყალმომარაგება კანალიზაციის მოწესრიგებასთან დაკავშირებით, ტენდერია საპროექტო დოკუმენტაციის შესყიდვაზე და იმედია, რომ 2017 წელს ვალის ამ პრობლემას ასე ვთქვათ მოევლება. იმიტომ რომ ყველას გარდა ამ პრობლემას უნდა მოევლოს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შიდა გზების რეაბილიტაციას და შიდა გზების კეთილმოწყობის გეგმა გვაქვს და ავტომატურად ისაც ხელს უშლის რა. დიახ, თქვენ ყურადღება გაამახვილეთ და წლის განმავლობაში ამაზე რედაქციაც ამახვილებდა ყურადღებას, რომ სტიქია იყო ერთ-ერთი საკმაოდ დასამახსოვრებელი და ის დამაზიანებელი მოვლენა, რამაც როგორც ახალციხის მუნიციპალიტეტს გამგება, ასევე ქალაქის მერია, ბორჯომი, ადიგენიც სამწუხაროდ დააზიანა. რისი აღმოფხვრა შეძელით თქვენ, ანუ რითი შეძლო სახელმწიფომ, რომ აი ამ შემთხვევაში დახმარებოდა ადგილობრივებს? ბატონო, და ჩვენ გვესმის ძალიან ხშირად თქვენ აცხადებთ ხოლმე ადგილობრივი თვითმმართველობები ამ შემთხვევაში მხოლოდ გამგებას არ გულისხმობთ, რომ ყოველთვის იმხელა ზარალი და ზიანი სამწუხაროდ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტებს ამ ყოლაფრის მოწესრიგება უჭირთ. თქვენს შემთხვევაში თქვენ რითი დაძელით, რითი შეძელით მოკლედ ამ ადამიანების დახმარება? დავიწყოთ იმით, რომ სტიქიის დროს, როგორც ისეთ 2016-ის დახუნძრული წელიწადი იყო სეტყვით და როგორც გაზაფხულზე ასევე შემოდგომითაც სიტყვა იყო და აი ხარს მოსავალის გაუნადგურა. სამწუხაროდ სასოფლო სამეურნეო მოსავალთან დაკავშირებით უძლურია მუნიციპალიტეტის გამგეობა რაიმე კომპენსაცია გაცეს, იმიტომ რომ ერთხელ უნდა მივეჩიოთ, არ არის დაზღვევები და ეს დიახ ზუსტად მაგას გულისხმობ რა. არ შეიძლება ასე თქვათ დაზიანდა, გასაგებია რომ დაზიანდა, მე შევდივარ ყველას მდგომ მარეობაში, სოფლის შვილი ვარ მეც ვიცი რა დაზიანდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ მოვითხოვოთ, ასე არ ხდება და ალბათ ჩვენც უნდა გარდავიქმნათ და გადავიდეთ ინვესებზე, რასაც დაზღვევა ქვია. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ჩვენ კი გამოვიდეთ წყობრიდან, არხები, სარწყავი არხები, გზები იყო სოფლები, სადაც შიდა გზები პრაქტიკულად მოსპო დიდმა ნიაღვარმა წყლებმა და ამიტომ ინფრასტრუქტურას ჩვენ იმ დღეებში დიდი ჯაფა დაგვადგა, როგორც მოვლა პატრონობის შეპესე გამარჯვებული ვინც ყავდა შეპესე და სასტრაფოდ წესით ასე ვთქვათ შევძელით და ყველაფერი მოვიყვანეთ წესრიგში. ეს ყველაფერი მოხდა საკუთარი ძალების გამოყენებით, როგორც ფინანსური, ისე ადამიანური რესურსები. დაახლოებით რა თანხად გაიწერა ამ დროისთვის თვითმმართველობის ბიუჯეტზე ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ანუ სტიქიის შედეგების აღმოსაფხველად? ხომ არ შეგიძლიათ თქვენ დაახლოებით? ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ სადღაც 150,000 ლარი, რომელსაც ჩვენ უხდიდით შეპესეს, რომელიც შიდა ჩვენ გზებს უვლის, ძირითადი თავისი რესურსები მიმართა ამ გზების კეთილმოწყობისაკენ და თავისი გზები ძირითადი თანხა
გზების გამოსწორებას დაჭირდა. კი ბატონო, მადლობა, ახლა კარგზეც რომ ვისაუბროთ. ჯამში რამდენი პროექტი განახორციელა ინფრასტრუქტურული ამ შემთხვევაში, გამგეობა 2016 წლის განმავლობაში და თუ შეგიძლიათ რომ აი ეს გითხრათ, რამდენი იყო სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში და ნუ რამდენი ცენტრალური ბიუჯეტიდან გადმორიცხული თანხით. ეგრეთ წოდებული სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 2016 წელს ჰქონდა ჩვენ 94 ობიექტი. Да ცენტრალური ბიუჯეტიდან მოიღეთ 667098 ლარი. დასაწყისში შემთხვევაში სჭირდება ხოლმე ადგილობრივი თვითმმართველობის თანადაფინანსება რიგ პროექტებს. ამდე როგორც იცით იყო თქვა გამოყოფილი თანხები, რასაც ყოფნდა იმას აკეთებდნენ, მომავალ წელს გრძელდებოდა, მერე ის გაფუჭდებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ მაგ პრაქტიკაზე უარი ვთქვით. ეს მიდოდა მეკითხა, სწორედ ამის გამო აკრიტიკებდნენ ხოლმე თვითმმართველობებს, რომ თვითონ გონივრულად არ ხდებოდა თანხები. ჩვენ მაგ პრაქტიკაზე უარი ვთქვით. Да 667098 ლარს 922000 ლარი ჩვენი დავამატეთ და ჯამში 1.5 მილიონზე მეტი გამოვიდა ამ ობიექტებზე თან დახარჯული თანხის რაოდენობა. იმისთვის რომ რაც კეთდებოდა ბოლომდე, იმისთვის რომ ზუსტად მაგას გულისხმობ მეც. იმისთვის რომ რაც კეთდებოდა გაკეთებულიყო ბოლომდე, მომავალ წლამდე რაც ვთქვათ მიდიოდა, ვთქვათ იმას ხელახლა აღდგენა ჭირდებოდა. ეს პრაქტიკა მოისპო და დღეს ძირითადად ობიექტები თუ ძალიან დიდი არ არის, ყველა კეთ გაკეთდა ძირითადად დამთავრებული სახე მიიღო. იყო რამდენი როგორც ვიცით გზები ასევე წყლების გზები სუპერაფერები გასაკუთრებით მნიშვნელოვანი რომელიც სოფლის სახლები სოფლის სახლები ძირითადად გვაქვს სოფლის სახლები საყრდენი კედლები, სასმელი წყლიში და რეაბილიტაციები გვაქვს ძალიან ბევრი სამწუხაროდ როგორ არის ცით არ მოწესრიგ და იმიტომ რომ ძალიან დიდი სამუშაოა, ძალიან დიდი მოცულობაა. არ არსებობს სოფელში, შეიძლება ითქვას ხომ, დიდი არ არსებობს და ზუსტად ეგ არის, არ არსებობს და მიხდება. ანუ სოფლის შეკეთება კი არა, საერთოდ ხელახლა კეთდება და ეს რა თქმა უნდა, დიდ თანხებს მოითხოვს, დიდ რესურსებს მოითხოვს, ამიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ ასე ვთქვათ, უბანუბან ვაკეთებთ რა, სხვა რამე. ეხა ვიდრე სხვა თანხით და განხორციელებულ პროექტებზე გადავიდეთ, ისე აი ამ პროგრამის ფარგლებში რომ დავრჩეთ, ასე ვთქვათ, რა იქნება პრიორიტეტი, როგორ ფიქრობთ 2017 წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში? მე მესმის რომ ეს თემი ირჩევს ამას, წინასწარ ძნელია, თუმცა თქვენ იცით ყველა სოფელი იცით სად რა გაკეთდა და რა შეიძლება რომ მომავალ წელს გაკეთდეს. როგორ ფიქრობთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში პრიორიტეტი რა შეიძლება იყოს 2017 წლისთვის უფრო მეტად? ბატონო, 2017 წლისთვის პრიორიტეტი ვიცით თითქმის იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ყოველთვის შეხვედრები გვაქვს სოფლებში, როგორც საინიციატივო ჯგუფებიდან, ასევე მოსახლეობასთან, ყველასთან და ამიტომ ძირითადად სოფლის მოსახლეობის მოთხოვნა არის შიდა გზები, წყლები. ანუ ისევ ამ მიმართულებით არის რიტუალების სახლები დარჩა, სადაც დარჩა და მე რა თქმა უნდა დამთავრდეს ერთადერთი რაც დარჩა სოფელი, სადაც რიტუალების სახლია, რა ვქვათ, ნუ და იმიტომ რომ კი არსებობს სამწუხაროდ არის, უბრალოდ არის სოფლები, მე ის წინააღმდეგიცა ვარ მაგალითად და არ მიმაჩნია სწორად ის რომ აღჭურვა მოხდეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში. დიახ, დიახ, აღჭურვა. ჩვენ ვიცით რომ იყო სადაც ტექნიკას ეთხოვდნენ, ანუ ზუსტად ეს, ბატონო, მე მაგალითად არ ვარ თანახმა არის, მაგრამ თუ სოფელი მოითხოვს, არა, ჩვენ უძლურები ვართ უკვე. უბრალოდ მეტი მუშაობაა საჭირო, ხალხთან დავიყვანოთ იმ ხალხამდე, რომ ყოველ შემთხვევაში ეს დრო წავიდა და ჯობია გზა გაკეთდეს, წყალი გაკეთდეს, ის პრობლემა მოისპოს და სოფლის რიტუალების სახსარს. ანუ ჯობია რიტუალების სახსარს წყალი მივიდეს, ვიდრე იმაზე დაიხარჯოს ბიუჯეტის ფული, რომ შეგნით შეიძლება დინამიკზე არ არის, თუნდაც თეფშები და ჭიქები. კი ბატონო, ეს ასე ვთქვათ, უფრო იმის მხარეა, ბიზნესის მხარეა, თუ ყოველ შემთხვევაში ხინი მიცეთ და ჭირი აშოროთ, მაგრამ ყოველთვის ერთსეც და მეორეზეც გადასახადი აქვს და თავისთავად უნდა ხდებოდეს შევსება. ანუ რიტუალების სახლი მაინც კიდევ რამდენიმე სოფელში დარჩა. მაინც რჩება პრობლემა, დიახ, დიახ. პრიორიტეტადაც დარჩება. ალბათ, ხოლოდ ვერ გეტყვით რომ დიდი წილი იქნება, იქნება ძალიან ცივი იწურება, საბედნიეროდ იწურება. დიახ, დიახ. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად დაგვიწერია ამაზე არაერთი მასალა. რა შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობის თანხით განხორციელებულ პროექტებს რა თანხა იყოს და დაახლოებით რამდენი პროექტი მომზადდა? ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტით ჩვენ 2015-ში გვქონდა განხორციელებული, გოდიშით. არა, უშავს ნახეთ. ჩაიხედეთ დოკუმენტებში. 61 პროექტი
Да, да сахребул пункти даблопши у сопли сахлеби. Бетони самушавеби да армиреби самушавеби. Кибатоно шейлеба минаревеби да уматон, маграм залиан диди кинуеби да маинс гвирчевниеро шемдегистус гавакет. Сегебеш татло ухарисхот шесхотес самушав. Ресурсебис пули да флангва икнебо да. Ахчи шемтховеши мцири бюджетидан гамомдинаре холме шесатло арц иqos мцири бюджети, маграм маинс დიდი პროექტები ხორციელდება, როგორც ჩვენი პრაქტიკიდან ვიცით და ჩვენი დაკვირვებით, ცენტრალური ბიუჯეტიდან გადმოიცხული თანხით. რა ხდება ამ მიმართულებით, ბატონო, და რომელი იყო განსაკუთრებით დიდი პროექტი და რამდენი პროექტი განხორციელდა, რომ ვითხრათ? 2016 წელს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ჰქონდა ჩვენ 9 ობიექტი. საერთო ჯამი იყო 2,354,990 ლარი. 9 ობიექტი წარმატებით ჩაბარდა და პლუს მაგას შემდეგ დაზოგილი თანხებით მეათე ობიექტის გავახორციელეთ და ჯამმა ჯამმა შეადგინა 2,430,460 ლარი. ეს 10-ვე ობიექტი ჩაბარებულია. ესენი არის აწყურის სასმელი წყლის სისტემა ველის მიმართულებით მაგისტრალი გაკეთდა, მთლიანად შეიცვალა მაგისტრალი და დღეს აწყურში იმდენი წყალია საწაი ღონარიცია. ანუ სოფელი სრულად მარაგდება წყლით. სამწუხაროდ ვერ მარაგდება, მოსახლეობამდე მაინც არ მივიდა წყალი, იმიტომ რომ შიდაქსელი დაგჭა და უკვე შიდაქსელზე მიდის მუშაობა. ამ წუთში ახლა პროექტირება მოტანილია და კორექტირება რა შესწავლა მიდის იმ პროექტის, რომ რა. ანუ ამოჯახება თვითონ უნდა შეიყვანონ წყალი, თუ ესეც შიდაქსელი გამანაწილებლამდე მივალთ ჩვენ და შიგნით უკვე ახლო თქვა მაქსიმუმი ალბათ იქნება 100-150 მეტრი, ის მოსახლეობა შეიყვანს თვითონ. გასაგებია. ანის მიმართულებით გზის რეაბილიტაცია, როგორც იცით, ბოლომდეა ეს გზა. ბოლომდე ჯერჯერობით როგორ იყო, იცით? დავიწყეთ სოფელია, როგორც იცით, ეს მუნიციპალიტეტში. ეხლა გაკეთებული გვაქვს მან დაახლოებით 4 კილომეტრამდე გზა, 4-300 თუ არ ვცდები ზუსტად, ასევე ელიაწმინდის მიმართულებით ეს პროექტები წელს განხორციელდა. ჩვენ როგორც ისით დავიწყეთ ისეთი მონაკვეთები, სადაც უფრო რთული მისასვლელები იყო, როგორც ერთი ისე მეორე მიმართულებით 2015-ში გავაკეთეთ ის რთული მონაკვეთები, 2016-ში შევძელით წყრუთი მთლიანად სოფელი და ახალციხემდე შევაერთეთ. ესე იგი, ახალციხის გასასვლელიდან ეხლა სადღაც 4 კილომეტრი და 300 ანის მიმართულებით და 4 კილომეტრამდე ელიაწმინდის მიმართულებით უკვე ასფალტირებული გზა გვაქვს. დანარჩენი გაგრძელდება უკვე 2017 წელს. ესენი ყველა სოფლის სოფლებამდე მისასვლელი გზა. ყველა დანარჩენი გზებია სულ. სვირის მიმართულებით, ელიაწმინდის მიმართულებით. სვირი უნდა დასრულდეს, როგორც ვთქვით, 2017 წელს უკვე, როგორც ვახსოვთ, სამწლიანი პროექტი იყო. სამწლიანი პროექტი იყო, დიახ, დიახ. 2017 მე მაგრამ სამწუხაროდ შეიძლება ვერ დასრულდება, სვირამდე ვერ მივიდეთ, იმიტომ რომ უბრალოდ თანხები არ გვეყო ჯერჯერობით და როგორ ჩანს 2017-ში მივალ დათანხმებამდე. ვიდრე საუბრობთ ამ თემაზე და რეგიონებში განსახორციელებელი ფონდიდან გადმორიცხულ თანხაზე, მე ერთი ესე ვთქვათ, მოდი ასე ვიტყვი, პრობლემური პროექტის შესახებ მინდა შეგახსენოთ, ბატონო, და თქვენს გემახსოვრებად, ეს მუსხი ხეოთის გზა, ეს არის ის გზა, რომელიცთვისაც 200,000 ლარი გამოიყო, დაიწყო პროექტი და თითქმის აი სულ ალბათ კილომეტრებით არ დარჩა, რამდენიმე მონაკვეთი დარჩა დასასრულებელი, გაიყი
გაეტინა, გაჩერდა ეს პროექტი, დაიწყო სისხლის სამართლის საქმეზე ძიება და სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ 200,000 ლარი წელში გადაიყარა, იმიტომ რომ გზით ვერ ავისარგებლობს, პროექტი ბოლომდე ვერ დასრულდა და როგორც ვთქვით, გამოძიებასაც არაფერი აქვს ახალი, რამდენადაც ეს ჩვენთვის არის ცნობილი. რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით ბატონო და? მეც ვიცი ზუსტად იმდენი, რაც თქვენ. ჩვენ რამდენჯერ მიმართეთ ასპინძის შინაგან საქმეთა განყოფილებას და რაიონულ სამართველოს მივიღეთ პასუხი ასეთი, რომ მიმდინარეობს გამოძიება. გამოძიება დამთავრებული არ არის და ჩვენ იმ გზას ვეღარ დაველოდებოდით, ავტომატურად ჩვენ პრობლემის გადაწყვეტა იყო საჭირო, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობაა და იცით თქვენ რა მდგომარეობა გზაზე. 2016-ში ადგილობრივი ბიუჯეტით შევძელით და ურაველის ხიდიდან დასახლებული პუნქტის ბოლომდე გზა უკვე მოასფალტებული გვაქვს და 2017-ში პროექტი შევიძინეთ. ის ყველაზე პრობლემული ადგილი, სადაც ყველაზე მეტად ჭირს მოძრაობა, მდინარის აღმართი, ორივე ფერდის მხარეს, ორივე აღმართი მომავალ წლის გეგმაში გვიზის და ეგ ორივე პროექტი გაკეთდება. მხოლოდ არა ის მხარე, რომელიც ის იმ მხარეს ჩვენ ვერ ვაპირებთ, იმიტომ რომ იქ სადაო საკითხი იყოს სხვა მუნიციპალიტეტის რეალურად ეს გზა აი ასე როგორც ამ ფორმით რამდენად რეალურად სჭირდება და ანუ უხეშად რო ვთქვა რამდენად გონივრულად დაგეგმილი პროექტი იყო ეს ბატონო მე ერთს გეტყვით რა სხვა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გამავალი გზა ყველა ყოველგვარი ნებართვის გარეშეა თავის დროზე დაპროექტებული და მშენებლობა დაწყებული და დანარჩენი რა ვთქვა ახლა სხვა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გამავალ გზას როგორც მინიმუმ შეთანხმება მაინც ჭირდებოდა. დიახ, აქ არის კულტურული მემკვიდრეობის მით უმეტეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, დიახ და მე ვთვლი რომ იქ არქეოლოგიური და შესაბამისი გამოკვლევების გარეშე შეიძლება არც გაგრძელდეს მუშაობა და ჩვენი მხრიდან მაგის დალოდება კიდევ გასაგებია. მოკლედ თქვენ სხვა გზა სხვა გზა არა, ჩვენ ძველი გზა მოვნახეთ. ძველი გზას მიხედა, ასე ვთქვათ, ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებო. კი ბატონო, ძალიან ბევრ კონკრეტულ პროექტზე მინდა გკითხოთ, მაგრამ გადაცემის დრო არ გვეყოფა. ერთ-ერთი, რაზეც ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე წერა, ეს არა მხოლოდ 2016 წელს ბატონოდან წლების განმავლობაში, ეს ბალეში დაზიანებული კორპუსები, ავარიული შენობები. თქვენ იცით, რომ აი აქ ერთ-ერთ კორპუსში თითქმის ორი თვის განმავლობაში წყალი ამოდიოდა და თქვენი თანამშრომლები ცდილობდნენ, რომ დაზიანებისთვის მიეგნო და აი ამ ავარიულობის გამო ბევრი ისეთი პრობლემა წარმოიჭრება ხოლმე, რისი გადაჭრაც მოკლედ სამწუხაროდ სწრაფად ვერ ხერხდება. რას გეგმავს ამ მიმართულებით ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა 2017 წელს? ამ მიმართულებით ჩვენ გეგმავთ, ჯერ დავიწყოთ იერსახიდან. ვალე მაინც ჩვენი რაიონის ისეთი დასახლებული პუნქტია, სადაც პირველი სერიოზული დასახლებული პუნქტი, რომ საიდანაც უცხოეთიდან შემოსული როგორც ტურისტი, ისე მგზავრი ხდება. ქალაქის იერსახე და ამიტომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს მუნიციპალური განვითარების ფონდს მიმართოთ და ჩვენ ალბათ სადღაც 1,100,000-ის პროექტი გვაქვს მზად, დიახ, 1,112,000-ის პროექტი და 1,112,000 ლარის პროექტი, ეს მხოლოდ ვალესთვის. ვალესთვის, დიახ. ამ ავარიული კორპუსების და ცენტრალური გზის მიმდებარე კორპუსების ფასადებისა და მიმდებარე ინფრასტრუქტურის განხორციელებისათვის. ახლა დიდი იმედი გვაქვს, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ თანხას დააფინანსებს. ასევე გვინდა ვალეში საბავშვო ბაღის პროექტი მზად და 660,000-იანი პროექტია და საბავშვო ბაღის რეაბილიტაციაც მოხდეს. ანუ ეს პროექტი და ეს თანხა, რაც თქვენ ახსენეთ, ეს 2017 წელს განხორციელებადია თუ ფიქრობთ, რომ აი ამ გულისხმობ ავარიული შენობების მოწესრიგების საკითხს? თუ ფიქრობთ, რომ ამის ბოლომდე დასრულებას უფრო მეტი დრო დასჭირდება? მოკლედ, როგორ გაქვთ ეს გათვლილი, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს უშუალოდ ეხება და ავარიულ შენობებში ცხოვრობენ. ავარიული შენობები სტალინის 24, რომელსაც თქვენ გულისხმობთ, 2016 მეცეს აუცილებლად გაკეთდება, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გეოლოგიური დასკვნაც გვაქვს და დიდი ალბათობით
თუ არ მოხდა და მუნიციპალური განვითარების ფონდით არ დაფინანს და ამ კორპუსის შველა ადგილობრივი ბიუჯეტით სრულად შესაძლებელია. კი ბატონო, და ნელ-ნელა იწურება ჩვენი გადაცემის დრო. რას გეგმავს ძალიან ზოგადად რომ შეგვიჯამოთ მომავალი 2017 წლისთვის ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა, მოკლედ აი როცა 2017 წლის ბოლოს დავსხდებით, ესე ვთქვათ, რა გექნება სათქმელი ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, მოკლედ რას შეცვლით? სოფლის ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის მაინც ძირითადი პრიორიტეტი არის გზა. წყალი, როგორც სასმელი, ასევე სარწყავი. დანარჩენი ახლა გლეხს არაფერი არ უნდა ჩვენგან სხვა გარდა იმისა, რომ კომუნიკაცია მართალიც არის რა ის ხალხი, იმიტომ რომ თუ გზა ნორმალური აქვს, არ არის ჩვენ რაიონში ისეთი დასახლებული პუნქტი, სადაც მაქსიმუმ 9 საათზე მეტი დაჭირდეს ჩამოსვლას და ეს ყველას უნდა შეეძლოს კეთილმოწყობილ გზაზე სიარული. პლუს მაგას სასმელი წყალი. თუ სასმელი წყალი ქონდა და სარწყავი წყალიც, აბსოლუტურად ჩათვალეთ, რომ ის ეკონომიურითაც, სოციალურითაც ძალიანაც გამწილში გამართული იქნება და ჩვენი მემართულება კიდევ აქეთ იქნება, ჩვენი მუშაობა, აი ამ მემართულებით იქნება კიდევ შემდეგში. აა დაახლოებით რამდენით მეტი პროექტი შეუძლია მომავალ წელს, რომ ცოტა კერძ ძალიან ზოგადია შეკითხვა, მაგრამ აი რამდენით გაგვეზარდა ბიუჯეტი და რამდენით მეტი პროექტი, რამდენად მეტი შეუძლია გააკეთოს თვითმმართველობას მომავალი წლისთვის? მეტით სამწუხაროდ ვერ გეტყვით ახლა მეტით რო იყოს, იმიტომ რომ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი გვაქვს ზუსტად ის მოცულობა, რაც შარშან ქონდა და იგივე დარჩება და იმედი მაქვს იგივე იქნება. უბრალოდ შეიძლება მეტი იყოს უკვე მუნიციპალური განვითარების ფონდის პროექტები. მუნიციპალური განვითარების ფონდიდან 3 მილიონი ლარის პროექტები გვაქვს წარდგენილი და ველოდებით. ერთ-ერთი ისეთი პრობლემური საკითხი, როგორიც არის ის ხუთი სოფლის: ზიკილია, მუგარეთი, წინუბანი, აგარა და გურკელის წყალმომარაგების საკითხი, რაც შეეხება მუგარეთი, ისეთი სოფელია დღევანდელი ჩვენ სინამდვილეში ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის მტკივნეული, სადაც არც წყალი ახლომახლო არ არის, სასმელ წყალზე მაქვს ლაპარაკი, თუ არა თუ სარწყავი ღვთისნებით გაკეთდა და კიდეც საქაჩი და ექნებათ, მაგრამ სარწყავი წყლი, სასმელი წყლის ძალიან დეფიციტი გვაქვს. არც დანარჩენ სოფლებში მოდის ხარისხიანი წყალი. ამიტომ გადავწყვიტეთ და უკვე შევიძინეთ პროექტი სოფლებამდე მოყვანაზე ლაპარაკი და სათავე ნაგებობებზე გებობა უნდა გავაკეთოთ, უნდა გავაკეთოთ საფილტრი, საიდანაც მივიღებთ უკვე ხარისხიან წყალს და შემდეგ უკვე ამაზე მუშაობა დაიწყება 2017-ში, ბატონო. 2017-ში აუცილებლად დაიწყება კიდე და პროექტი მზად აგვაქვს ჩვენ. რეალურად ჩვენ რესურსი გვაქვს წყლის, თუმცა ამ წყლებს უნდა თავმოყრა და სოფლამდე თავმოყრა და სოფლამდე მიყვანა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ რესურსი გვაქვს, მაგრამ რესურსი როგორც სასმელი წყლის რესურსი არ გვაქვს დიდი. კი გვაქვს რესურსი, ეგრეთ წოდებული ხევის ნედლი წყლები, მაგრამ რომელსაც აუცილებლად უნდა ფილტრაცია და აუცილებლად უნდა გადამუშავება, რომ მოსახლეობას უსაფრთხო წყალი მიეწოდოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ მე ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა, მათი ნაწილი ეხებოდა იგივე სარწყავი წყლების საკითხს და ასე შემდეგ, თუმცა ყველაფერს ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ ვერ ეყოფა. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და მოგილოცოთ მომავალი ახალი წელი და გისურვოთ, რომ ეს წელი იყოს როგორც მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის წინსვლის, ასევე თქვენი ოჯახისთვისაც პირადად. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენთან ერთად გადაცემაში იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის მრჩეველი ნოდარ ბალახაშვილი. სამწუხაროდ ჩვენ გვინდოდა რომ გვესაუბრა რეგიონის მასშტაბით განხორციელებულ პროექტებზე, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ სამხარეო ადმინისტრაციიდან გადაცემაში სტუმრობაზე უარი გითხრეს. მე გემშვიდობებით უკვე მომავალ წლამდე, მომავალ კვირამდე ვაპირებდი, მოკლედ დამშვიდობებას უცხებ და გამახსენდა რომ და დაგემშვიდობოთ მომავალ წლამდე თქვენ დარჩით ჩვენთან ერთად FM 97.5-ზე. ნახვამდის. ნახვამდის, მეც მოგილოცავთ, ბრავალზე ეს არის. გაიხარეთ, კარგად ბრძანდებით. კარგად ბრძანდებით.